31 დეკემბერს რადიო ჰოლდინგ ფორტუნას FM სივრცეში არსებობის 28 წელიწადი შეუსრულდა, ხოლო ამავე ჰოლდინგში შემავალ კიდევ ერთ რადიოსადგურს, ავტორადიოს, მსმენელთან ურთიერთობის 18 წლის იუბილე. 31 დეკემბერს ჩვენ აღვნიშნავთ ჩვენი რადიო ჰოლდინგში შემავალი რადიოსადგურების ფორტუნას და ავტორადიოს დაბადების დღეს. ის რომ ჩვენი რადიოსადგურები მოწინავე პოზიციებს ინარჩუნებენ წლების განმავლობაში, ეს არის ჩვენი გუნდის დამსახურება და მე მინდა მათ მილოცო პირველ რიგში დღევანდელი დღე, ვუსურვო შემოქმედებითი წინსვლა, კეთილდღეობა, უმრავლები წარმატება. დღეს გვაქვს სიახლე, ასევე მორიგი სიახლე, ეს არის ღვინო არ დაიდარდო, რომელიც შეიქმნა მეღვინეობა შუმთან კოლაბორაციით. ეს არის უნიკალური გემოების ღვინო არ დაიდარდო საფერავი და არ დაიდარდო რქაწითელი, რომლებიც გამოირჩევიან დახვეწილი არომატებითა და დაბალანსებული გემოებით. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მსმენელი ასევე შეიყვარებს ამ ღვინოს, როგორც ჩვენ რადიოსადგურს. და მე ვისარგებლებ შემთხვევით და მიულოცავ სრულიად საქართველოს დამდეგ შობა ახალ წელს, ვუსურვებ მშვიდობას, კეთილდღეობას და უვლევ წარმატებებს. გილოცავთ 2026 წლის შემობრძანებას, განსაკუთრებული იმედებით შევხვდეთ ამ წელს, იმიტომ რომ ვიცი ზუსტად, რომ ძალიან კარგი, წარმატებული, ბედნიერების წელი იქნება. და ჩვენი კომპანია უკვე 28 წლის გახდა. განსაკუთრებული კომპანია, ბედნიერების და იღბლის კომპანია, ნამდვილად Fortuna Holding-ი. მინდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენ დღესდღეისობით უკვე სიახლე გვაქვს. შევქმენით ღვინო არ დაიდარდო, რომელიც არის უსმინეთ და არ დაიდარდო QR კოდით. ძალიან მომწონს. კომპანია შუმთან ერთად კოლაბორაციით ორი ტიპის ღვინოა წარმოდგენილი და აი ესეთი პრეზენტაციით ვხვდებით 2026 წელს. ყოველ წელს კომპანია განსხვავებული და საინტერესო სიახლეებით ხვდება. ამჯერად სიახლეს წარმოადგენს ორი სახელობის ღვინო: არ დაიდარდო რქაწითელი და არ დაიდარდო საფერავი, რომელიც მეღვინეობა შუმთან თანამშრომლობით რადიო არ დაიდარდომ შექმნა. ეს ღვინოები რადიოს იმ ხასიათს ატარებს, რომელიც წლებია მსმენელისთვის ნაცნობია: თბილს, გულწრფელს და ჭეშმარიტად ქართულს. გილოცავთ 21 საუკუნეში მეორე მეოთხედში გადაბიჯებას, იმიტომ რომ 26 წელი იწყება. ეს მნიშვნელოვანია. კიდევ 25 წელი და მერე მრავალ ჟამიერ ჟღერდეს თქვენი რადიო ქართველი ხალხის გასახარად, საამებლად და ახალ-ახალი იდეების გენერატორად. წინ ფორტუნავ, გამარჯვებისაკენ. რადიო ფორტუნას დიდ ჰოლდინგს და დიდ შემოქმედებით ჯგუფს ულოცავ ახალ წელს. ვუსურვებ ყოველივე კარგს, ხვავი, ბარაკა, სიხარული, სიყვარული, ახალი შემოქმედებითი პროექტები და რასაკვირველია სიყვარული. ეს არის მთელი თქვენი ძირითადი გზა განვითარებისა, რაც იზიდავს საზოგადოებას და მინდა აქვე მოკლედ გითხრათ, რომ აი საოცარი ახალი ბრენდი გვაქვს ჩვენ. ეს არის საოცარი ღვინო, საფერავი, კლასიკური, მინდა გითხრათ, 250 ფერმენტია ჯანმრთელობისთვის აუცილებელი შიგნით, დააგემოვნეთ, ისიამოვნეთ და გააბედნიერეთ თქვენი ცხოვრება მომავალ წელს ამ საოცრებით. მადლობა კიდევ ერთხელ ჰოლდინგს, მის ხელმძღვანელობას ამ საოცარი საინტერესო სიახლებისთვის და მომავალ წელს კიდევ ბევრი ახალი სიახლე გელოდებათ ჩვენი ჰოლდინგისგან. გილოცავთ! უკვე ტრადიციად იქცა, რომ ჰოლდინგის და რადიოს მეგობრები ამ დღეს ფორტუნაში იკრიბებიან და საზეიმოდ აღნიშნავენ თარიღს, რომლებიც მრავალი წელია მნიშვნელოვან დღედ იქცა უამრავი ადამიანის ცხოვრებაში. გულით და სულით ულოცავ ფორტუნას დაბადების დღეს, ახალ წელს, შობა ახალ წელს მინდა რომ იყოს ბედნიერი თქვენი ქვეყანა, ჩვენი ქვეყანა და რა თქმა უნდა წარმატებები სამსახურში, რაც მთავარია. მე პირველივე დღიდან, ასე ვთქვათ, მეგობრობ ჩვენს ფორტუნასთან, გახსნის პირველივე დღიდან, ზუსტად მახსოვს აი ამ სივრცეში როგორ შემოვედით, არ იყო ამხელა, უფრო აი ეს დარბაზი იყო მაშინ და იქიდან მოყოლებული დღემდე ვთანამშრომლობთ თქვენთან. ძალიან მიყვარხარ, ძალიან მიყვარს თქვენი მთელი შემადგენლობა, ძველი თანამშრომლები, ახალი თანამშრომლები და როდესაც ვარ საქართველოში, აუცილებლად მოვდივარ მოსალოცად, იმიტომ რომ ძალიან მიყვარხარ და ძალიან კარგი. ადამიანები ხართ და აკეთებთ ძალიან კარგ საქმეს. მე როგორ მიყვარს ეს დღე თქვენთან რომ მოვდივარ ხოლმე, გილოცავთ ტრადიციულად. აქ ვარ ყოველთვის, ჩემი მეგობრები არიან, მეგობრები ხართ და რაც მთავარია, ეს რადიო რომ არა, სად იქნებოდა ჩვენი ამდენი წელიწადი, ესე იგი გვიპიარებთ, გვაზიარებთ, ხალხს ახარებთ, ჩვენ გვახარებთ და ძალიან ბედნიერი ვარ ამისგან, რომ თქვენთან მაქვს თანამშრომლობა და მეგობრობა და გისურვებთ აი უდიდეს ულევ სიუხვეს, სიხარულს, ბარაქას, სიყვარულს და სულ წინსვლას და განვითარებას ჩვენთან ერთად. რადიო ჰოლდინგს მიულოცავ ახალ წელს, უსურვებ სიკეთეს, სიხარულს, ბედნიერებას და ძალიან მიხარია 31 დეკემბერს ყოველთვის აქ ვარ. ყოველთვის აქ ვარ, რაც არ უნდა საქმე მქონდეს, რაც არ უნდა მეჩქარებოდეს, ყოველთვის აქ ვარ და ეს არის ჩემი ოჯახი, ჩემი სახლი, ყველა ჩემი სიმღერის პრემიერა აქ მოხდა ამ სივრცეში და ძალიან ბედნიერი ვარ, მინდა ჩვენს მსმენელს, ჩვენს მაყურებელს მიულოცო ახალი წელი. აქ ძალიან მაგარი სიახლე ვნახე. ღვინო, როგორც ქართული კულტურის ერთ-ერთი მსოფლიო აღმოჩენა, საქართველო ღვინის სამშობლოა და თქვენც დაგიწურავთ თქვენი ღვინო, ჩამოგისხამთ, ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება და ამ კუთხითაც და ბიზნესის კუთხითაც ყოფილიყავით წარმატებული, იმიტომ რომ თქვენი ღვინო ყველგან გაიყიდება, იმიტომ რომ ხარისხიანია და თქვენი ღვინოა. გილოცავთ კიდევ ერთხელ სიკეთეს, სიხარულს და ბედნიერებას გისურვებთ. რადიო ფორტუნას ულოცავ დღევანდელ დღეს. უკვე საკმაოდ დიდები არიან და ჩვენც მათთან ერთად გავიზარდეთ. ძალიან მიხარია, რომ ეს კოლექტივი ისევ ეს ასე მეგობრულად არის ერთმანეთთან ამდენი წელია უკვე და იმედია კიდევ ბევრი და ბევრი წელი იქნებიან ერთად. მადლობა ყველაფრისთვის, მადლობა იმისთვის, რასაც აკეთებთ ჩვენი კულტურისთვის და ასე რომ თქვენ გვერდით ვართ. თამუნა საკმაოდ ჭკვიანი გოგო არის და არა მარტო რადიოს სახელები ეხერხება, ასე რომ სასმელის სახელიც ეხერხება, როგორც ვთქვი, არ დაიდარდო ქვია და უსურვებ იმას, რომ მეტი და მეტი ბოთლი ყოფილიყოს დასალევად და გემრიელი და კარგი. რადიო ჰოლდინგ ფორტუნას პირველ რიგში ვულოცავ დაბადების დღეს. აი ესე რომ ყოველთვის გვახალისებენ 31 დეკემბერს, ესეთ არაჩვეულებრივ ღონისძიებას გვიწყობენ, ერთმანეთს გვახვედრებენ. ყველას ვულოცავ დამდეგ შობა ახალ წელს. 2026 წელი მინდა იყოს ყველასთვის სიმშვიდის მომტანი, სიყვარულით სავსე, წარმატებებით სავსე და მინდა რომ ყველა ძალიან კარგად იყოს. ასევე დღეს მე დავაგემოვნე არ დაიდარდოს ახალი ღვინო. მე როგორც ღვინის მოყვარული მინდა გითხრათ რომ ძალიან მომეწონა. ასევე არ დაიდარდოს ვულოცავ ამ არაჩვეულებრივ ახალ წამოწყებას და ყველას გილოცავ დამდეგ შობა ახალ წელს. პირველ რიგში მინდა რადიო ჰოლდინგ ფორტუნას დიდი მადლობა უთხრა გაწეული სამსახურისთვის, რომელსაც ის ამდენი წელია უანგაროდ ემსახურება ქართულ მუსიკას, ქართულ შოუ-ბიზნესს. ძალიან დიდი მადლობა უთხრა მეგობრობისთვის, ყველა წამყვანს, უფროსობას, ხელმძღვანელობას და მინდა მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი, გისურვოთ ყველაფერი საუკეთესო. მინდა გისურვოთ მომავალი წელი ყოფილიყოს პირველ რიგში საქართველოს ტერიტორიების დაბრუნების და ერთიანი საქართველოს პირობებში ვიცხოვროთ და მეორე რიგში ეხლა ამ ლამაზი ღვინოთი თურმე არ დაიდარდოს ჩემს საყვარელ რადიოსადგურს გამოუშვია თავისი ღვინო. გაუმარჯოს რადიო ჰოლდინგ ფორტუნას, გაუმარჯოს არ დაიდარდოს ღვინოს და წარმატებები ჩვენს ქვეყანას. გაგიმარჯოთ.